აღმირშვდა იყოს ამბავი, ხასიათი, ბიოგრაფია. მედია აკადემია ძალიან მრავალფეროვან სემინარებს თავაზობს ჟურნალისტებს. სემინარის თემა იყო ამბის დრამატურგია. ერთი სხვრივ ადვილია მოყვე ისაც ნახე, მეორე სხვრივ ამას ჭირდება თვისება და ამას ჭირდება უნარი, რომ გადმოსცემ თავარი ამბავი. ჩვენ ვაშუქებთ მშრალ ფაქტებს ხშირ შემთხვევაში და გვავიწყდება, რომ ამ მშრალი ფაქტების მიღმა არსებობენ ადამიანები, მათ აქვთ თავისი ისტორია. ტრენერმა ძალიან კარგად ჩაიარა, გავიღრმავეთ ჩვენი ცნობები.